სხვერპლი დასრულდა ავტოსაგზაო შემთხვევა ქედა ბათუმის საავტომობილო გზაზე წუხელ გვიანღამით ბათუმიდან ქედის მიმართულებით მოძრავი ფორტფიაში და 70 მეტრიან ხრამში გადავარდა. შემთხვევის შედეგად სოფელ დოლოგნის მკვიდრი ილია დუმბაძე ადგილზე გარდაიცვალა. სამშობლო სამსახურმა გარდაცვლილი ჯერ პროზექტურაში, შემდეგ კი სახლში გადაასვენა. სამი დაშავებული ამჟამად ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში იმყოფება საქმეს ქედის რაიონული პოლიცია იძიებს. ადგილობრივების თქმით მსგავსი შემთხვევები გზის ამონაკვეთზე ხშირია და საჭიროა ჯებირების გაკეთება. Гуяни იყოსაც ხა პირველი იქნებოდა პირველი საათი ხმაგა მიგონე გავედით სოფელმა მოვიღეს ხმა გეიგონა ყველამ გავედით ავეხმარეთ ნუ გადარჩენი სკვერპლიც არის ხშირი არის შეიძლება რომ ორ დღეში ერთხელ ხდებოდეს აქ ეს ავარიები აქ იღუპებოდეს ახალგაზრდები და არის ძალიან ცუდი მდგომარეობა და ძალიან გთხოვთ რომ გაგვიკეთოთ იქ დანიშნულებები 30 კილომეტრით შემოვიდნენ და გააკეთონ ჯებირები